მესხების ოჯახში მეგობრები განსაკუთრებულად საპატიო მიზეზით იკრიბებიან. სტატუსი დედა, რომელიც აერთიანებთ, დღეს მათი დღესასწაულის მიზეზია. ერთმანეთს სამართულოცავენ და სურვილებსაც გულუხვად გასცემენ. დედა ის ძალა, რომელიც გვაძლევს სასიცოცხლო ინერციას და დედითვალს ქვეყანაზე ყველანი ყველა სულ დაბადებულები იყვია. მინდა ქართველი დედები იყო ბედნიერები, ჩვენ ქალები დაუცვილები და მათ ოჯახებში იყოს ჰარმონია, დაბრუნდეს ის ჰარმონია, რომელიც გარკვეული მიზეზების გამო ცოტა დაირღვა. მინდა ბედნიერები ვიყოთ ყველა, მთელი საქალეთი, საქართველოსი, მთელი მსოფლიოს ქალები, მინდა რომ მათ გარეშე სიცოცხლე წარმოუდგენელია, მათ გარეშე ოჯახური ჰარმონია წარმოუდგენელია, მათ გარეშე ქვეყნების ნორმალური არსებობა წარმოუდგენელია. ისედაც ქალი რომ ხარ, ეს არის ღვთისწყალობა ადამიანისთვის. ქალი ის და რა თქმა უნდა უპირველესია იმისთვის დედობა. შეიძლება შენი შვილი არ ყავდეს, მაგრამ სხვისი დედა იყო, სხვისი ბავშვების დედა იყო. ის შინაგანი რაც ქალისაა და ქალურია, დედური რაც არის ქალში, უნდა დაიხარჯოს აუცილებლად. მე ამისი მომხრე ვარ. ქალია დილა, წვიმა ქალი, საღამო ქალი, წვიმაც ქალია, ყოველივე ქალივით მიყვარს და როცა ვიმე ჩემზე უკეთ ადიდებს დილას, ასე მგონია მე რომ მიყვარს მართველი მქალს. გაუმარჯოს ქალს, გაუმარჯოს დედას, მარადური სიცოცხლე, ბედნიერება, სიკეთე, ჩამწორება უსურვებელია. დღეს როცა ესე უჭირს ერს და არის აგრესია მომძლავრებული ქვეყანაში, რომელიც ყველაზე ცუდად მოქმედებს, აუცილებელია ყველა ვიღიმებოდეთ, სიყვარულით ხვდებოდეთ ერთმანეთს, ასე მიცხოვრია და სხვანაირად ვერ ვიცხოვრებ. ჩვენი საზოგადოება ქუთაისელის დარბაზის წევრები ვართ დღეს შეკრებილი. მე და ჩემი მეგობარი ქეთი ყოველ შაბათს ვიკრიბებით ფინჯანჩაიზე, ან პიცაზე, ან კექსზე. ასე რომ სიმღერაც გვიყვარს ალბათ, ღიმილიც და ერთმანეთის მოფერებაც. დღევანდელი დღე გამორჩეულია ხალ გაზაფხულზე და დედის დღეზე მიცხვდილი და განსაკუთრებულად ლამაზი არის, მაგრამ ყოველთვის უნდა იყოს სიყვარულის, ღიმილისა და მეგობრის სიკეთის კეთების დღე. ეს ის ოჯახი არის, რომელთანაც ჩვენ გვაკავშირებს დიდი წლების განმავლობაში მეგობრობა. ჩვენი შვილები ერთად გაიზარდნენ. ეს იყო დიდი სიყვარულის, დიდი მეგობრობის საწყისი. ბედნიერი ვარ, რომ ასეთი მეგობრები მყავს, ასეთი ქალბატონები. ქალი ყვავილია, თვით ყვავილი არის ქალი. მამაკაცი ზისხევია, სეტყვა თოვლი, წვიმა ქარი. და როგორაც ამიდებს, ისე ყვავის მასთან ქალი. საქმიან ქალბატონებს მეგობრობის პარალელურად ერთად ლექსის თქმა და სიმღერაც კარგად გამოსდით. მეტი განწყობისთვის დედის დღეს თემატური ლექსებითა და ჰანგებით აღნიშნავენ. შენ არ ხარ მხოლოდ შვილი და დედა. უპირველესად შენ ახარ ქალი. ქალი, რომელსაც თუ არ მეხედავს, დღეში 1000-ჯერ ეცვლება მხარი. გარეთ ისეთი მცხუნვარე მზეა. ღამეს ისეთი ხიბლი აქვს მთვარის, ვინ მიგიხურა სარკმელი ღია, ციცინათელებს ებნევა თვალი. ბაგრატის ფერით სავსეა ჩქამი და წუთის სოფლის მზიანი სევდა. უპირველესად შენ ახარ ქალი. შენ არ ხარ მხოლოდ შვილი და დედა. გახარო გარდნზე აღში ბანაში ზეპიკრიდან დამდამადეს ვინოსავგა მათრო ჩემა და ჭირად დაიბანეს ჩემა და ჭირად დაიბანეს ჩემე პარაგუში სევდა ქალი ოცნება, ქალი სინაზე, ქალი ცისცრემლი ცოდვილ მიწაზე, ქალი ოცნება, ქალი ხალისი, მე მოგეფერო მინდა ამ ლექსით და გისურვოთ. ჯანის სიმთელე, ბედნიერება, ღმერთმა მაღლიდან მოგმადლოთ, ძალი, მადლი და ნათელი, ხოლო მიწაზე გბარავდეთ, ჯვარი, ხატი და სანთელი. Yeah.
ქალბატონებს დედის დღეს ოჯახის მასპინძელიც ულოცავს და სოციუმში ქალის უდიდეს მნიშვნელობაზე საუბრობს. ყველა დედას ულოცავ ამ წინვალე დღეს უსურებ უფილიტნო კარგად თავისი შვილების საკეთილდღეოდ აღსაზრდელად მომავალი თაობის შესაქმნელად და გასამრავლებლად. ოჯახის უფროსი მამაკაცის პარალელურად დედის დღის მნიშვნელობა კარგად ესმის ოჯახის უმცროს ვაჟკაცსაც. პატარა ლუკა 3 მარტს საკუთარ დედას საჯაროდ მიძღვნილი ლექსით ულოცავს. ეს არის ჩემი დედიკოს ლექსი. საჩუქარი, ეს გაზაფხულის მოვიდა და შემოგვთინა მარტმა. მეც ამყავს დედა ლამაზი, მეც ამაქვს ერთი ნატვრა. 8 მარტს საჩუქრის გარეშე რაღაფასი აქვს აბა. ზოგი თუ ყვავილს დაეძებს, ზოგი ყიდულობს კაბას. ას მე კი სხვას ვნატრობ ამდილას. სხვა საჩუქარი მინდა, რადგან ერთია დედისთვის. კარგით ლამაზით წმინდას, ვიყო როგორც დედას სურს, ჩემი იმედი ქონდეს, სხვა საჩუქარი რა არის, ამ საჩუქარს რომ მსჯობდეს. ქალბატონების სურვილები მათი ინტერესების მსგავსად ერთმანეთს გავს. სურთ რომ რაც შეიძლება ნაკლები ქალი ტოვებდეს საქართველოს. ძალიან მინდა რომ ჩვენი ქალბატონები, რომლებიც სასულები არიან საზღვარგარეთ, თავიანთ ოჯახებში დაბრუნდნენ სიკეთით, სიხარულით მათ შვილებთან ერთად, თორემ თაობები ასე უდედოდ ვერ გაიზრდებიან. მთელმა ამ გასულმა წლებმა, რაც ისინი ემიგრაციაში არიან, ძალიან დიდი ნაკლი გამოიწვია საზოგადოების, ძალიან დეგრადირება გამოიწვია საზოგადოების, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს სახელმწიფოებრივი საკითხიც არის. ქალბატონმა ცირამ, აი გულის ტკივილით აღნიშნა ქალბატონმა თამარმა და ყველა თვითონმა ჩემმა მეგობარმა, რომ ჩვენ გვინდა რომ ბედნიერი იყოს ყველა ქალი. ყველა ქალში არის დედა, ყველა ქალში არის მეუღლე, მეგობარი და მე ვისურვებდი, რომ აი ეს ბედნიერება დაბრუნებოდეს ჩემს საქართველოს, ჩემს ქალაქს და ჩვენი სამეგობრო დღეს რომ ულამაზესი ქალბატონები ჩვენ საქართველოს გარეთ არიან და იხწვიან, რომ ჩვენს გვერდში ყოფილი ყოს მალე და ყველა დედას გაეთფოს თავისი კერა. პირველად იყო სიმღერა გალობა ლამაზმირ და სიზერისთვის შეიქნა ადარიანი. პირველად იყო სიმღერა ლამაზ ხმიანი და სიცხეს თვითონ შეიქმნა.